ერთ საათში საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მთავარ პროკურატურა შეალოდებიან. მიხელ სააკაშვილის საგამოძიებო უწყებაში მოწმის სახით არის დაბარებული, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ქვეყნის ყოფილი ლიდერი დაკითხვაზე მისვლას არ აპირებს. ადგილზე კი სამაგიეროდ სააკაშვილის მომხრეები და მოწინააღმდეგეები იკრიბებიან, რომლებიც დღეს უწყების წინ კონტრაქციებს გეგმავენ. იმ ცხრა ეპიზოდ შორის, რომლებზეც ექს-პრეზიდენტი პროკურატურაშია გამოძახებული, ტელეკომპანია იმედის გასხვისება, ბანკ კარტუს გაკოტრების სქემა და მუხლოვანის ამბოხიც ფიგურირებს. Რა სამართლებრივი პროცედურებია მოსალოდნელი სააკაშვილის არ გამოცხადების შემდეგ, დეტალების გარკვევას ქეთი ბოჯგუა ცდილობს, რომელიც მთავარი პროკურატურიდან გვერთობა. ქეთი, რა ხდება საგამოძიებო უწყებასთან და რა განცხადებები კეთდება ადგილზე? საგამოძიებო უწყებასთან თქვენ ხედავთ, რომ ხმაურია, აქ ერთი საათის შემდეგ დაბარებულია მიხელ სააკაშვილი, თუმცა მანამდე აქ შეიკრიბნენ მისი მომხრეები და ასევე მოწინააღმდეგეები. ერთმანეთის პარალელური ორი აქცია მიმდინარეობს ამწუთებში მთავარ პროკურატურასთან. თქვენ ხედავთ, რომ აქ იმყოფება მელორ ვაჩნაძე, ასევე იმყოფებიან ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლები და ისინი აცხადებენ, რომ გადაწყვიტეს აქ მოსვლა მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ მთავარ პროკურატურასთან მისვლას გეგმავდნენ მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერები. მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერები ამწუთებში აქ იმყოფებიან, მათ ამ ორ პარალელურ აქციას ერთმანეთისგან ყოფს პოლიციის კორდონი. ჯერჯერობით პოლიციის საქმეში ჩარევა საჭირო არ გამხდარა, თუმცა თუ კი გავითვალისწინებთ იმ განცხადებებს, რომელიც მელორ ვაჩნაძემ და სხვა აქ მოსულმა აქციის მონაწილეებმა გააკეთეს ჩვენთან, შეიძლება ითქვას, რომ არსებობს გარკვეული შესაძლებლობა, რომ პოლიციას დასჭირდეს საქმეში ჩართვა. რაც შეეხება მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერი აქციის მონაწილეებს, ისინი ამბობენ, რომ არაპირებენ კონფრონტაციაში შესვლას და აქ არიან მოსულები იმისთვის, რომ მხარი დაუჭირონ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს და განაცხადონ, რომ ის არ უნდა გამოცხადდეს მთავარ პროკურატურაში. თქვენ ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ ის განცხადებები, რაც გააკეთეს ორი აქციის მონაწილეებმა. პროკურატურა ჩვეულებრივად შეიკრიბებია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, წევრები, ადამიანები, პროვოკატორები. ჩვეულებრივად მათ უწოდეს კარგახანია უკვე ბოლშევიკები, როგორც ბოლშევიკები ცდილობდნენ, რომ ვიტყობ რაღაცა თავისუფლება, დემოკრატია და ცდილობდნენ ამ საქართველოს შემოსულიყვნენ საქართველოში და შემდეგ რაც ჩაიდინეს 70 წლის განმავლობაში, ზუსტად ასე მიხეილ ტროცკი ქადაგებს იქიდან, მიხეილ ტროცკი ქადაგებს იქიდან უკრაინიდან, რომ უნდა მასობრივი არეულობები დაიწყოს. ეს საშუალებასაც ჩვენ არას და არამც არ მეცევთ ამ ადამიანებს, არ დაუთმობთ, არ დაუთმობთ არც ერთ ბოჭ მიწას, არ დაუთმობთ ნაციონალურ მოძრაობას. ჩამოგზანდეს და მიიღოს მიხეილ სააკაშვილმა დემოკრატიის მანტიას რო ამოფარებული პროცესში მონაწილეობა და დასრულდეს ეს საქმე ერთხელ და სამუდამოდ. საქმე იმაშია, რომ ბატონმა მიხეილმა თვითონ აღიარა რაღაცეები, რაშიც თქვა, რომ დამნაშავე იყო, თუნდაც გირგვლიანის საქმეში, რომ რაღაც ლაქები აქვს მაგას თავის ცხოვრებაში. და ეხა ეს ადამიანები მოდიან და აბობენ მიხეილები ვართო და ერთი გვაინტერესებს, როგორი მიხეილები არიან და ის ჯვარი, რაც ამაქვს მისას სატარებელი და რითიც კანონ წინააღმდეგობაში მოდიოდა ბევრ ამაში, ხო? იმ ჯვარს თუ ატარებს ის ხალხი ზუსტად ისევე, როგორც მიშას აქვს ატარებელი და თუ არიან პასუხისმგებელი მიშას ნაცხოვრებ ცხოვრებაზე ეს ხალხი. ესენი არიან ჩვეულებრივად აგდებული ხალხი, რომ მიშა რაღაცა დაინტერესების ქვეშ და მაგიე. აქ არიან მხოლოდ ჩემი მეგობრები, ის ადამიანები, ვინც წლების მანძილზე იბრძოდა და რაიმე ორგანიზაცია ან რაიმე პარტიას არავინ არ წარმოადგენს, თავისუფალი იყო მოსვლა, ყველას მადლობას უხდი და ჩვენ აუცილებლად გავივლით რეპეტიციას, სანამ მიხელ სააკაშვილი ჩამოვა და ვაჩვენებთ საზოგადოებას, რა განწყობაა დღეს საქართველოში მსოფლიოს მიხელ სააკაშვილის მიმართ. პატარა მიშებმა თავის თავზე უნდა იცნიონ ის განწყობა, რაც საქართველოშია სააკაშვილის მიმართ. კანონის უზენაესობა ნამდვილად არის მთავარი დემოკრატიულ სახელმწიფოსთვის, მაგრამ კითხვა იბადება, არის კი საქართველოში კანონის უზენაესობა? თვითონ ბიძინა ივანიშვილის აღიარებით გამოჩნდა, რომ დღეს ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც იმართება სრულიად უკანონოდ და კონსტიტუციის დარღვევით. ამიტომ არ ამგონია, რომ დღევანდელ ხელისუფლებას, აი ოლიგარქების მორჩილი პაიკების ხელისუფლება შეეძლოს ისაუბროს კანონის უზენაესობაზე. სოლიდარობას უცხადებთ მიხელ სააკაშვილს და მიგვაჩნიავთ, ის არ უნდა თანამშრომლებდეს ასეთი სახის პროკურატურასთან, ასეთ ხელისუფლებასთან. სანამ პროკურატურა
პროკურატურასთან ორი პარალელური აქცია მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის პროკურატურაში დაბარებასთან დაკავშირებით. განცხადებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრში. როგორც თქვენ იცით, საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ის არაპირებდა გამოცხადებულიყო პროკურატურაში, რა სამართლებრივ ჩარჩოებში შეიძლება მოექცეს პროცესი იმ შემთხვევაში, თუკი ის მართლაც არ მოვა აქ დღეს პირველ საათზე. ამასთან დაკავშირებით განმარტებებს თავრობის წარმომადგენლები აკეთებენ. დღეს ჩემი ინფორმაციით პროკურატურა გეგმავს ჩაატაროს ბრიფინგი, სადაც დეტალურად განმარტავს თუ შემდგომი ეტაპები რა იქნება. გარდა იმისა, რომ არსებობს მოწმის დაკითხვა პროკურატურაში, არსებობს სხვა საშუალებებიც. მაგალითად, იგივე ვიდეო საშუალებით დაკითხვა სასამართლოში, რაც არის კიდევ ერთი გადასტურება, რომ ჩვენ აბსოლუტურად შევცვალეთ სტანდარტები და გადავიდეთ რეალურად ევროპულ სტანდარტებზე. ეს არის მეორე ეტაპი. და შემდეგ უკვე პროკურატურა გააკეთებს ამას დაკავშირებით დეტალურ კომენტარს. არა, მე მოვლენებს გავუსწრებ უბრალოდ, ჩემი შეფასება იყო და ამას უფრო კარგად განმარტავენ პროფესიონალები, მე გულისხმობ პროკურატურას. ისინი უფრო კარგად დაუსწრებენ მოსახლეობას თუ რა არის შემდგომი ეტაპები. ის რომ სააკაშვილი არის დაბარებული 10 საკითხზე და მე მოვისმინე რამდენიმე არამხოლოდ ადგილობრივი ორგანიზაციის, არამედ უცხოელების შეკითხვებიც, თუ რატომ მოხდა ერთდროულად სააკაშვილის დაბარება დაკითხვაზე ამ 10 საკითხის, ამ 10 საკითხთან დაკავშირებით. აქ პასუხი ძალიან მარტივია, უბრალოდ ის რაც მე ვიცი პროკურატურისგან, უბრალოდ გამოძიება დაწყებული იყო ჯერ კიდევ გასულ წელს ამ საქმემთან დაკავშირებით. გამოძიება მივიდა იმ კონდიციამდე, რომ აუცილებელი გახდა, გარდაუვალი გახდა პრეზიდენტ სააკაშვილის, ყოფილი პრეზიდენტის დაკითხვა მოწმის სახით ამ ეტაპზე. და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და ნორმალური პროცესი, ვინაიდან პროკურორმა ჩათვალა საჭიროდ, რომ მოწმის სახით მიეყვანა სააკაშვილი, დაეგეს სააკაშვილი ერთდროულად ამ ათზე, ვიდრე ათჯერ გამოეძახებინათ ათ განსხვავებულ საკითხს. ადამიანი, რომელიც პატივისცემს საკუთარ სახელმწიფოს, სახელმწიფო ინსტიტუტებს, კანონს, კონსტიტუციას, უნდა გამოცხადდეს დაკითხვაზე, როდესაც მოწმის სახით არის დაბარებული და სხვა არაფერი ამ წუთში მას არ ემუქრება. როგორც ჩანს, მას აქვს ეჭვები, ყველაზე კარგად მანიცის რა აქვს ჩადენილი და მას აქვს ეჭვები, რომ შეიძლება ეს მოწმის სახით დაკითხვა სხვა რამეში გადაეზარდოს, ნუ ეშინია ჩამოვიდეს ითანამშრომლოს გამოძიება და ეს იქნება ჩემი მოწოდება. ეს არის თუკი ის ცემს პატივს საერთაშორისო თუ საქართველოს კანონმდებლობას. გამიჭირდება პასუხისთვის, არა შეიძლება ამას მოყვეს, თუმცა ვიცარ უნდა იყოს კანონის წინაშე ყოველი თანასწორი, ამიტომ როცა არსებობს კითხვები, რა თქმა უნდა ეს კითხვები კანონმდებლობით გათვალისწინებული პროცედურების ფარგლებში უნდა იქნას პასუხისგებლად. ყველა ადამიანი ვალდებულია ითანამშრომლოს გამოძიებასთან. მე შეგახსენებთ მათი ხელისუფლების დროს არსებულ ძალიან ბევრ ვიდეოკლიპს, სადაც ისინი მოქალაქეებს მოუწოდებდნენ ითანამშრომლო გამოძიებასთან. მე ფიქრობ, რომ კითხვები, რომლებიც არის, ძალიან ძიმე კითხვებია და ამ კითხვებს ჭირდება პასუხის გაცემა. თუ პასუხი არ იქნება, მაშინ იქნება უფრო მეტი ეჭვი, რაც მე მგონი არავის არაცხობს. მიხეილ სააკაშვილის მთავარ პროკურატურაში დაბარებასთან დაკავშირებით დღეს განცხადება და კომენტარები გაკეთდა ნაციონალურ მოძრაობაშიც. ეს სააკაშვილი მეგონი ძალიან გასაგებად აუხსნა ღარიბაშვილს, ბატონ ღარიბაშვილს, თუ რატო არაპირებს ის იმ ცირკში მონაწილეობის მიღებას, რომელსაც ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით ახორციელებს გერმანიაში ყაჩაღობის დასამართლები ფარცხალაძე კონსპირაციული ბირიდან. ასევე სააკაშვილმა ძალიან დამარცვლით აუხსნა და არამხოლოდ სააკაშვილმა, არამედ არაერთმა ევროპელმა ლიდერმა, ისევე როგორც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში იგივე ტექსტი არის მოცემული, რომ ასეთი ტიპის ცირკი, რომელსაც დღეს მართავს ბატონი ღარიბაშვილი თავის მიშაფობიითა და ზვიგენოფილით შეყვებილ უფროსთან ერთად, ეს ცირკი პრეზიდენტ სააკაშვილის ვერანაირ ზიანს ვერ მიაყენებს. იმ შემთხვევაში, თუკი მიხეილ სააკაშვილი არ გამოცხადდა მთავარ პროკურატურაში, როგორც უცხებაში ამბობენ, სავარაუდოდ უწყება გააკეთებს განმარტებებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნება მისი მომდევნო ღონისძიებები. ხმაური გრძელდება მთავარ პროკურატურასთან ჩვენ ვრჩებით ადგილზე და შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილი დაბარებულია საგამოძიებო უწყებაში დღის პირველ საათზე.